რამდენიმე დღეში კი მერეთის ინციდენტზე სახალხო დამცველის დასკვნაც დაიდება. გიორგი ტუღუში მომხდარით იმ ვიდეო მასალების ნახვის შემდეგ დაინტერესდა, სადაც საჯარო მოსამსახურები არიან დაფიქსირებულები, მათ შორის გორის თვითმმართველობისა და შიდა ქართლის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები. მიგვაჩნია, რომ მსგავს დაპირისპირებაში საჯარო მოხელეთა მონაწილეობა, როგორც მინიმუმ შეუფერებელ ქცევას წარმოადგენს. საქმის შესწავლისას ჩვენ მოვახდენთ მათ მიერ ჩადენილი სავარაუდო სამართალ დარღვევის იდენტიფიცირებას, ნათქვამია ტუღუშის განცხადებაში. დასკვნას ომბუდსმენი უახლოეს დღეებში რეაგირებისთვის შესაბამის ორგანოებს გადაუგზავნის.